მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს სამედიცინო გადაცემა იმპულსი. ყოველი წლის იანვარში თვალის ერთ-ერთი გავრცელებული დაავადების გლაუკომის ინფორმირებულობის თვე აღნიშნება. ეს თარიღი გლაუკომის მსოფლიო ასოციაციისა და გლაუკომის მქონე პაციენტთა მსოფლიო ასოციაციის ერთობლივი ძალისხმევის შედეგია. აღნიშნული ორგანიზაციების მიზანს გლაუკომით გამოწვეული სიბრმავის მინიმუმამდე დაყვანა და პაციენტების ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება წარმოადგენს. Медицинის თანამედროვე მიღწევების მიუხედავად გლაუკომა ჯანდაცვის ერთ-ერთ მწვავე პრობლემად რჩება. ნახოთ ვიდეო და შემდეგ ამ თემასა დაკავშირებით ჩვენ შეკითხვებს სტუდიის სტუმარებს უპასუხებს. Glaucoma თვალის ქრონიკული დაავადება, რომლის დროსაც პერიოდულად იზრდება თვალში გაწნევა, ზიანდება მხედველობის ნერვი და უარესდება თვალის სისხლით მომარაგება. თავდაპირველად ადამიანი უბრალოდ ცუდად ხედავს, შემდეგ ერღვევა პერიფერიული მხედველობა, თანდათან უმცირდება მხედველობის ველი. საბოლოოდ საქმე სრულ განუკურნებელ სიბრმავემდე მიდის. მიუხედავად მედიცინის თანამედროვე მიღწევებისა, გლაუკომა ჯანდაცვის ერთ-ერთ ყველაზე მწვავე და აქტუალურ პრობლემად რჩება. წარმოშობის მიხედვით განასხვავებენ გლაუკომის რამდენიმე ფორმას: თანდაყოლილს, იუვენილურს, ანუ ახალგაზრდულს, მოზარდთა პირველად და მოზარდთა მეორეც. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მემკვიდრეობა, თვალის აღნაგობის ინდივიდუალური თავისებურება და ანომალიები, გულ-სისხლძარღვთა, ნერვულ და ენდოკრინულ სისტემათა პათოლოგიები. ყველაზე გავრცელებული ტიპი კი მოზრდილთა პირველადი გლაუკომა, რომელიც თვალში მიმდინარე ასაკობრივი ცვლილებებით არის განპირობებული, ხოლო მოზრდილთა მეორეული გლაუკომა თვალის ან თვალში გაწნევის ნორმალიზებაში მონაწილე ორგანოს დაზიანებითაა განპირობებული. გლაუკომის განვითარების რისკ ფაქტორს მიეკუთვნება ასაკი, გენეტიკური გაწყობა, სტეროიდების ხანგრძლივი მიღება, ასევე ზოგადი დაავადებები: შაქრიანი დიაბეტი, ჰიპოთიროიდოზი, ათეროსკლეროზი, ტრავმა და სხვა. მკურნალობის მთავარი მიზანი თვალში გაწნევის დაქვეითება და თვალში გასითხვის ნორმალური ციркуლაციის აღდგენა. გლაუკომის მკურნალობა შესაძლებელია მედიკამენტოზური, ლაზერული და ქირურგიული მეთოდებით. პროფილაქტიკა მის პრევენციას გულისხმობს: მხედველობის ნერვის დაზიანების პროგრესირების, შეჩერებისთვის და სრული სიბრმავის განვითარების თავიდან ასაცილებლად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გლაუკომის დროულად გამოვლენას და მკურნალობას. ამისათვის რეკომენდებულია, რომ 40 წელს გადაცილებულმა ყველა ადამიანმა წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად მიმართოთ ოფთალმოლოგს პროფილაქტიკური გასინჯვებისთვის, თვალში გაწნევის კონტროლი, რისკ ფაქტორების მინიმუმამდე დაყვანა და დროული დიაგნოსტირება წარმატებული მკურნალობის საწინდარია. გლაუკომის გამოწვევის მიზეზები და მკურნალობა ამ თემაზე ჩვენ შეკითხვებს ოფთალმოლოგი კახა შარაშიძე უპასუხოს. მოგესალმებით ბატონ კახა, დიდი მადლობა სტუდიას სტუმრებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ნომერ პირველი თემა კორონავირუსი და მასთან დაკავშირებული საგანგაშო ციფრებია, მათ შორის ჩვენს ქვეყანაში, ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ შემდეგ სტუმართან. იანვარი მეტნაკლებად მაინც აღინიშნება, იმიტომ რომ გლაუკომა არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება და დაავადება, რომელიც უკავშირდება შე შემთხვევაში სიბრმავესაც. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია მსოფლიო საზოგადოება, სამედიცინო საზოგადოება აქტიურად ჩართული იმაში, რომ ეს დღე აღინიშნოს აქტიურად და მინიმალური მიზანი სწორი ინფორმაციის მიწოდება მოახდინოს მოსახლეობისთვის. აი, ზოგადად რას უკავშირდება გლაუკომის განვითარება? გლაუკომა თქვენ უკვე აღნიშნეთ ერთ-ერთი გავრცელებული დაავადება თვალის დაავადებებს შორის და გავრცელება კიდე არ არის იმდენად დიდი პრობლემა. გლაუკომა იწვევს სიბრმავეს და თან ისეთ სიბრმავეს, რომლის შემდეგაც ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანს დაუბრუნოთ მხედველობა სამწუხაროდ. ამიტომ გლაუკომა არა მარტო ძირითადი დაავადება, რომლის გამოც ადამიანები კარგავენ მხედველობას, არამედ სოციალური პრობლემაცაა, იმიტომ რომ ადამიანები ხდებიან ინვალიდები ამ დაავადების გამო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დროული დიაგნოსტიკა, სწორი დიაგნოსტიკა, ადეკვატური მკურნალობა იმისთვის, რომ შეუნარჩუნოთ ადამიანს მხედველობა. გლაუკომის ძირითადი გამომწვევი მიზეზები მაინც თვალის ანატომია პირველ რიგში და ზოგიერთ შემთხვევაში სხვა დაავადებები, რომლებიც იწვევენ გლაუკომას. მაგალითად, ასეთი დაავადებებია დიაბეტური ცვლილებები თვალში,
სიზარღვების დახშობა და ამის შემდეგ გამოწვეული ცვლილებები, რომელიც იწვევს ძალიან ძიმე გლავკომებს, ხანდახან შეუძლებელია ასეთი გლავკომის მკურნალობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ყველაზე უფრო გავრცელებულ ფორმას, ღია კუთხოვანი გლავკომა პირველადი ან მეორადი გლავკომები, ამ შემთხვევაში დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში შესაძლებელია მკურნალობით გავაჩეროთ მხედველობის კლების პროცესი და ადამიანმა ჩვეულებრივად ნორმალურად იცხოვროს, ხარისხიანი მხედველობა ქონდეს და სიცოცხლის ბოლომდე შეინარჩუნოს. საბედნიეროდ დროული აღმოჩენის შემთხვევაში პრაქტიკულად არა მარტო თვალის, ამეთ ბევრი ორგანოს დაავადების მკურნალობა შეიძლება. სწორედ ეს არის აი ამ ინფორმირებულობის თვის მიზანი, რომ მაქსიმალურად სწორად მოხდეს ინფორმაციის მიწოდება და ადამიანებმა დროულად ჩაიტარონ პროფილაქტიკური გამოკვლევები. ალბათ გლავკომის შემთხვევაში ბატონო გახარცევს გარკვეული რისკ ჯგუფი. ვინ მიეკუთვნება რისკ ჯგუფს? ანუ როგორი ცხოვრების წესი უნდა იყოს იმისათვის, რომ გლავკომის განვითარების ალბათობა გაიზარდოს? ამ შემთხვევაში არა. სანამ მაგაზე გიპასუხებდეთ, მინდა მთავარი მესიჯი, აი რაც მინდა და მეთქვა მოსახლეობისთვის, აი გაფრთხილების და გათვითცნობიერების გათვითცნობისთვის. გლავკომას მკურნალობს ექიმი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს პაციენტიც. თუ პაციენტი არ მივა, თუ პაციენტი არ შეასრულებს ექიმის მოთხოვნას, რომ წელიწადში 3ჯერ ან 4ჯერ მივიდეს, ხანდახან არის შემთხვევები, როდესაც ადამიანს უწევს წელიწადში 3-4ჯერ მოსვლა, ჩვენ კიდე მხოლოდ უმოწმებთ წნევას, მხედველობას, ველს და ვეუბნებით, რომ ყველაფერი კარგად არის, გააგრძელებ მკურნალობა. ზოგს ბეზრდება ეს პროცესი, აღარ მოდის, მე ეგუება იმას, რომ მე არაფერი აღარ მჭირს, იწვეთებს, კი, იწვეთებს, მაგრამ გადის 1-2 წელი და მოდის უკვე დაქვეითებული მხედველობით, მაგრამ თუ ის ვინც გებულობს იმას, რომ 3 თვეში ან 4 თვეში ერთხელ აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან პროფილაქტიკური გასინჯვისთვის, უკვე დადგენილი გლავკომის პირობებში, უკვე დადგენილი მკურნალობის პირობებში, აი ეს ადამიანი ინარჩუნებს მხედველობას, ვისაცაა გლავკომა და ვინც არ მოდის, სამწუხაროდ კარგავს. და როცა მოდის, აი ხა ჩვენ კადრებსაც ხედავთ, რაღაც სხვა აპარატურული დიაგნოსტიკური მეთოდები გამოიყენება. რა მეთოდებს მიმართავთ იმისათვის, რომ ზუსტად მოხდეს დიაგნოსტირება? ანუ რა მეთოდია, ესე ვთქვათ, ოქროს სტანდარტი ამ შემთხვევაში? ძალიან გაფართოვდა გლავკომის დიაგნოსტიკა, გაფართოვდა მონიტორინგი, საშუალებები მეტი გვაქვს ახლა. ყოველთვის იყო თვალში ჩახედვა, ანუ ოფთალმოსკოპია, ნაპრალოვარი სანათით გასინჯვა, მხედველობის გასინჯვა, მხედველობის ველი, მაგრამ დაიხვეწა ეს აპარატურა, გაჩნდა ოპტიკურ კოჰერენტული ტომოგრაფიები, გაჩნდა კომპიუტერული პერიმეტრია, რომელიც უფრო ზუსტ მას ინფორმაციას გვაძლევს. თვალისწნევის გასინჯვის აპარატები გაცილებით გაიულდა და უფრო მარტივი გახდა, აღარ არის საჭირო პაციენტის დაწოლა და ესეთი არასასიამოვნო პროცედურები. დღეს პაციენტის მისვლა ექიმთან უფრო რთული პრობლემაა, ვიდრე დიაგნოსტიკა ზუსტი. ხო, დაახლოებით 15-20 წუთში შესაძლებელია უკვე დადგენილ გლავკომაზე პაციენტი გასინჯო, დაადგინო, რომ ყველაფერი კარგად აქვს, ან არ აქვს კარგად და დაუმატო რაღაც მკურნალობა, ან შეუცვალო მკურნალობა. აი მკურნალობა საინტერესოა, ახსენეთ ბატონო გახა, ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ ამ თემაზე. ძირითადად რა ასაკიდან უნდა დაიწყონ ადამიანებმა რეგულარული გამოკვლევები? ანუ რა ასაკის შემდეგ მამაკაცები და ქალები? ქალებში უფრო მეტია გლავკომა სტატისტიკით, მაგრამ ისე თუ 40 წლამდე არაფერი არ გვაწუხებს, 40 წლის შემდეგ უფრო მეტი ინტენსივობით უნდა წავიდეთ ექიმთან, სპეციალისტთან, რომელიც ბევრი სხვა ირიბი ნიშნები და პირდაპირ ნიშნებით გაიგებს, რომ ადამიანს აქვს გლავკომა ან შესაძლოა დაეწყოს გლავკომა ოდესმე. ამიტომ ასაკს მე თუ მკითხავ, სკოლამდელ დაბადებულ ახალდაბადებულ ბავშვსაც ამოწმებენ გლავკომაზე. სკოლამდელ პერიოდშიც უნდა შეამოწმო თვალი ზოგადად და თუ არის რაღაც ნიშნები. ანუ მარტო ასაკობრივი პრობლემა არ არის, შეიძლება არსებობს გარკვეული თანდაყოლილი მიზეზები, რის გამოც შეიძლება უფრო ადრე განვითარდეს შესაბამისად არა მარტო გლავკომისთვის, არამედ ბევრი სხვა თვალთან დაკავშირებული პრობლემების პრევენციისთვის აუცილებელი არის დროული მიმართვა ექიმთან. ანუ გახა, მკურნალობა ვახსენეთ, თუმცა
ბუნებრივია, ცოტა მოგვიანებით დავისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ მეორე სტუმარი ყავს ხაზზე და ჩვენ ყველა გადაცემაში პრაქტიკულად გვერდსველულით თემას, რომელსაც ჰქვია კორონავირუსი და ის საგანგაშო ციფრები, რომელიც გვაქვს, ამიტომ ცოტა მოგვიანებით გავაგრძელოთ. კიდევ რა პერიოდი გაგრძელდება ომიკრონის შემთხვევების ზრდა და როდის შეიძლება სიტუაციის დასტაბილურებაზე საუბარი ამ თემაზე თბილისიდან? იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელი პროფესორი ივანე ჩხაიძე ჩაგვერთვება. მოგესალმებით ბატონო ივანე, მადლობა ჩართვისთვის. სამშვიდობით. ბატონო ივანე, ბოლო დღეების რეკორდული შემთხვევები, პრაქტიკულად ყოველდღურად რეკორდული შემთხვევა გვაქვს. მოსალოდნელი იყო თუ არა ასეთი მაღალი ციფრები? რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო ასეთი მაღალი ციფრები. ამ ციფრების პროგნოზირება ნამდვილად არ წარმოადგენს სირთულეს, იმიტომ რომ ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ქვეყნების გამოცდილებას, სადაც კორონავირუსი უფრო ხანძლივი ისტორია აქვს ვიდრე საქართველოში. როდესაც ხანძლივ ისტორიაზე ვსაუბრობთ, ჩვენთან კორონავირუსის პირველი შემთხვევა ომიკრონით გამოწვეული დაფიქსირდა 20 დეკემბერს ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში 2 კვირით ადრე. დეკემბრის პირველი დღეების განმავლობაში უკვე ომიკრონი იყო ევროპის ბევრ ქვეყანაში და შესაბამისად ეს ორ სამკვირიანი ჩამორჩენა გვაძლევს შესაძლებლობას ამ ქვეყნების გამოცდილება გამოვიყენოთ გარკვეულად იმ პროგნოზისთვის და იმ სცენარისთვის, რაც შეიძლება საქართველოში გამოიტანდეს. როდესაც ვაგობთ ქვეყნების გამოცდილებაზე და პრაქტიკაზე, აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ევროპაშიც თანაბარი რაოდენობის ზრდა არ იყო. ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ ყველა ქვეყანაში, როგორც თქვენ ახსენეთ, ირაკლი რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. არ არსებობს არც ერთი ქვეყანა ევროპაში, სადაც ომიკრონით გამოწვეული პანდემიის ტალღა არ ყოფილიყო უფრო ძლიერი, ვიდრე ადრე არსებული. ეთერის დაწყებამდე მე კიდევ ერთხელ გადავავლეთ ციფრებს თვალი და რომ შეხედავთ ამ მონაცემებს, ნათელია, რომ თქმა იმისი, რომ საქართველოში ეს მაჩვენებელი გაიზრდებოდა, მართლაც არ წარმოადგენს დიდ სირთულეს. აი შემიძლია მოვიყვანო საფრანგეთის მონაცემები: ომიკრონამდე 83000, ომიკრონის ფონზე ერთი დღის განმავლობაში ინფიცირებულთა მაქსიმალური რაოდენობა გახდა 500000, ეგრეთ გაიზარდა. დიდი ბრიტანეთი იყო 77000, 218000 გახდა, სამჯერ გაიზარდა. სრულად გამორჩეულია დანია, იყო 90000. დაგრძელდება კიდევ ეს ზრდა, ხომ? არა, ამ ქვეყნებმა პიკი უკვე გადალახეს. ეს არის თავი, რომ აქედან გამომდინარე ვამბობთ, რომ აი დანია მოვიყვანე ერთ-ერთ მაგალითად, რომელიც სრულად გამორჩეულია. დანია იცით იყო ერთ-ერთი სანიმუშო ქვეყანა იმუნიზაციის მაღალი მაჩვენებლით, წესრიგით, იმ შეზღუდვების მკაცრი შესრულებით, რაც სახელმწიფომ დააწესა, პირველი ქვეყანა, რომელმაც გახსნა და მოხსნა შეზღუდვები, გახსნა საზღვრები, ნიღბისტარების ვალდებულება შეამსუბუქა, მაგრამ დანიაში 4000-დან 43000-ამდე გაიზარდა შემთხვევების რაოდენობა. ამიტომ საშუალოდ 3-4 ჯერ გაზრდილი მანამდე არსებული პიკი იყო ალბათ საქართველოსთვის ესეთი საორიენტაციო მაჩვენებელი. როდესაც ვლაპარაკობთ საორიენტაციოზე, 6000 ქონდა საქართველოში ომიკრონამდე მაქსიმალური ციფრი, ამიტომ 18-25000 შემთხვევა სრულად პროგნოზირებადი, მოსალოდნელი და დასაშვებია, რომ ქვეყანაში იყოს. რა თქმა უნდა, უფრო მეტიც შეიძლება, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რამდენი არის მაჩვენებელი მაქსიმალური ევროპის უმრავლეს ქვეყანაში, ჩვენც ამიტომ ვლაპარაკობთ ამ ციფრზე. ადრე არსებული მაქსიმუმის 3-დან 5-ჯერ მეტი მატება, ანუ 18-დან 30000-ამდე შეიძლება იყოს საქართველოში ინფიცირების მაჩვენებელი, მაგრამ აქ ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი, ეს ქვეყანა, რომელიც მოვიტანე, ამ ქვეყნებში ვაქცინაციის მაჩვენებელი, ორჯერადად ვაქცინაციის მაჩვენებელი არის 80-85%-იც კი, საქართველოზე გაცილებით მეტი. ამიტომ შესაძლებლობა იმის, რომ ჩვენთან ინფიცირების ციფრი კიდევ უფრო მაღალი იყოს, გავითვალისწინებთ ქვეყანაში ორჯერადად ვაქცინებული ადამიანების მცირე რაოდენობას, რა თქმა უნდა არსებობს. აი სწორედ ეს მინდა კითხოთ ბატონო ივანე, ანუ ლატარია 60 წელს გადაცილებული მოქალაქეების ფულადი წახალისება, ეხლა უკვე 50 წელს გადაცილებული მწვანე პასპორტი, არის თუ არა ეს მეთოდები ზოგადად საკმარისი ვაქცინაციის წახალისება და რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით? არის თუ არა საკმარისი? ამ კითხვაზე პასუხი ალბათ მარტივია. მოგცა თუ არა ამ მეთოდების გამოყენებამ მკვეთრი ზრდა ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობის. ის ჩამონათვალი, რომელიც ხა თქვენ მოიყვანეთ, მისი განხორციელება დაიწყო 15 ნოემბრიდან და აი ამ სამივე ინტერვენცია, იმუნიზაციის მარათონი, მწვანე პასპორტის ამოქმედება,
მადრეულს ახალისება 60-ის გადაცილებულ მოსახლეობაში დაგვოლად ხელშემწყობი გახდა და 11-12000-მდე ავიდა ერთ წლის განმავლობაში ვაქცინებული ადამიანების რაოდენობა. 15 ნოემბრამდე ეს ციფრი იყო 2-3000. ანუ ერთი შეხედვით 5-6 ჯერ გაზარდა ვაქცინირებული ადამიანების რიცხვი, მაგრამ 11-12000 საქართველოსთვის პრაქტიკულად იგივეა რაც 5-6000. როდესაც ლაპარაკობთ ამ ციფრს, ჩვენ გვაქვს განსაზღვრული რამდენი უნდა ყოფილიყო ქვეყანაში ვაქცინირებული ადამიანები, ჩვენ მიგვეღწია ეროვნული გეგმის განსაზღვრული მიზნისთვის 60%-იანი მოცვა ორჯერადად მოზრდილი მოსახლეობის. ეს ციფრი იყო 20-25000 ვაქცინირებული ყოველდღიურად. სამწუხაროდ ჩვენ ვერ მივაღწიეთ ამ მაჩვენებელს, სამწუხაროდ ვაქცინაციის მაჩვენებელი ძალიან დაბალია და უფრო მეტიც, ახლა როცა შევლაპარაკოთ ბოლო ერთი თვის განმავლობაში, რომ ომიკრონის წინააღმდეგ ეფექტურია ბუსტერ დოზა და მოუწოდებთ მოსახლეობას, რომელსაც ორჯერადად აქვს ვაქცინა გაკეთებული და ესეც საქართველოში 1,200,000 ადამიანია. 1,200,000 ადამიანს ჰქონდა შესაძლებლობა გაეკეთებინა ერთი დამატებითი დოზა და მომზადებული შეხვედრა და ომიკრონს. მომზადებაში გულისხმობ ინფიცირების მინიმალური რისკი, ჰოსპიტალიზაციისა და გართულებების მინიმალური რისკი და მართლაც რეალური შესაძლებლობა ჩვენ უმტკივნეულად თუნდაც აი ამ 1,200,000 ადამიანს გადაეტანა. ბატონო ივანე, მხოლოდ 120,000 ადამიანია ბუსტერ დოზით ვაქცინირებული, 1,200,000 და ამიტომ ჩვენ თვითონ ეს შესაძლებლობას ქვეყანამ ხელიდან გაუშვა. სწორედ ამ ყველაფრის ფონზე, აი ვიცით რომ ავსტრიაში არავაქცინირებულ მოსახლეობას 3,600 ევროთია ჯარიმები და არც სხვა დემოკრატიული ქვეყნები ჩამორჩებია სიმკაცით. რამდენად აუცილებელია ამ ყველაფრის ფონზე უფრო მკაცრი მიდგომების გამოყენება, უფრო მკაცრი შეზღუდვების გამოყენება იმ ადამიანებს, ვინც უარს ამბობს ვაქცინაციაზე? სამწუხაროდ აქ დამოკიდებულება ექიმების მხრიდან და რეალურად მიდგომა სახელმწიფოს მხრიდან განსხვავებულია. ჩვენ რიგ შემთხვევაში უფრო მკაცრი მიდგომის მომხრეები ვიყავით, იგივე მწვანე პასპორტების ამოქმედების პერიოდში, განსაკუთრებით ომიკრონის ფონზე ვთვლით, რომ ჩანაწერი, რომ მწვანე პასპორტს აიღებს ყველა ის ადამიანი, რომელსაც გადატანილი აქვს კორონავირუსი, უკვე ნამდვილად მოძველებულია და არ ასახავს რეალობას. კორონავირუსის გადატანიდან ძალიან ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში შესაძლებელია ომიკრონით რეინფიცირება. ამიტომ ეს ჩანაწერი პრაქტიკულად იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მწვანე პასპორტის მქონე ადამიანს პირველ რიგში ვადლებთ იმ ილუზიას, რომ ის დაცულია ინფიცირებისგან და მეორე მხრივ რისკის ქვეშ ვაყენებთ ძალიან ბევრ თანამემამულეს. ამიტომ დიახ, კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მოთხოვნა უფრო მკაცრი ყოფილიყო მწვანე პასპორტის ჩანაწერები, მოთხოვნა უფრო მკაცრი ყოფილიყო თუნდაც მიღების სტარებაზე კონტროლი, მოთხოვნა თუნდაც გარკვეულ რისკის ჯგუფებში რაღაც ეტაპზე ყოფილიყო საუბარი საბოლოო ვაქცინაციაზე. არსებობს მწვანე პასპორტის მოცვის არეალის გაფართოებაზე ესეთი მოთხოვნაც ჰქონდა და სურვიც, მაგრამ ნუ დღეს ესეთი რეალობა გვაქვს და ამ მხრივ გადადგულია ნაბიჯები, ასე რომ მე არ ვთვლი საქართველოს აგრამენ განსაკუთრებულად მოიქცა, რომ ჩვენ ვერ გამოვიყენეთ ძალიან ბევრი ისეთი მექანიზმი, რომელსაც შეეძლო თუნდაც ვაქცინაციის მაჩვენებლის გაზრდა. ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური წახალისება, რომელიც თქვენ ახსენეთ, მართლაც ქმედითი აღმოჩნდა, მაგრამ თუ ამ ფინანსური წახალისების мотивацияс კიდე უფრო მეტად გავზრდით თქვათ ვაქცინის ყველა დოზის გაკეთებაზე, ბუსტერ დოზის გაკეთების გარდა, ასაკობრივ ჯგუფს დააფართოვეთ, რა თქმა უნდა ჩვენ არა ვარ ძალიან დიდი ქვეყანა და რესურსები რა თქმა უნდა შეზღუდულია, მაგრამ მაინც გარკვეულწილად თუნდაც რისკის ჯგუფებში ამ მექანიზმების უფრო ფართოდ გამოყენება შეიძლება ეფექტური ყოფილიყო. საინტერესო თემა ახსენეთ, ომიკრონზეც მინდა გკითხოთ, ანუ რასაც ვერ აკეთებს ვაქცინაციის კამპანია, მე მგონი აკეთებს ომიკრონის აქტიური გავრცელება. დასრულდება თუ არა, ბატონო ივანე, პანდემია ომიკრონის ასეთი სწრაფი გავრცელების ფონზე? ძალიან ხშირად საუბრობენ ამ თემაზე, არის ოპტიმიستური განწყობა. როგორია სპეციალისტების შეფასება ამ საკითხის მიმართ? ანუ პოპულაციური იმუნიტეტის შექმნა მოსახლეობაში ორი დამოკიდებულება, ორი უბრალოდ მექანიზმი არსებობს, როგორ შექმნა პოპულაციური იმუნიტეტი არაბეთის გაერთიანებულმა ემირატებმა. ერთია ვაქცინაცია, იქ მოსახლეობის 99% აქვს გაკეთებული ერთჯერადი დოზა მაინც და 93% ირაკლი გაკეთებული აქვს ვაქცინის ორი დოზა. ანუ არაბეთის გაერთიანებულმა ემირატებმა, კიდევ რამდენიმე ქვეყანამ, კუბა, ჩილე და ასე შემდეგ, მიაღწია ამას ვაქცინაციით. ამ ქვეყნებში ეს საკითხი
გარკვეულწილად აი ამ თვალსაზრისით არის მოგვარებული და მათთვის არც ომიკრონი და არც რომელიმე სხვა განსაკუთრებულ სახეს არ წარმოადგენს. და არის მეორე მიდგომა, როგორც არა მიდგომა, არამედ იძულებული ნაბიჯი, რომ ჩვენ პოპულაციურ იმუნიტეტს მივახცევთ მოსახლეობის დიდი რაოდენობის ბუნებრივი გზით იმუნიტეტის შემთხვევაში. ბუნებრივი გზით იმუნიტეტი ნიშნავს იმას, რომ ადამიანი იქნება ინფიცირებული და ინფიცირების მაჩვენებელი თუ მაღალია ქვეყანაში, ნიშნავს, რომ ქვეყნის მოსახლეობის დიდ ნაწილს აქვს უკვე იმუნიტეტი, ბუნებრივი გზით შეძენილი იმუნიტეტის დაცული იქნება შემდგომი ვარიანტებისგან და კორონავირუსის შემდგომ ინფექციებისგან. არა, მაგრამ მინდა გავითვალისწინოთ, რომ თუ ამ ხრივ ჩვენ 2020 წლის ინფექცია გადატანილ ადამიანებზე ვსაუბრობთ, მათ იმუნიტეტი პრაქტიკულად არ არსებობს. არც ერთი კვლევა არ ადასტურებს, რომ წელიწადზე მეტი შეიძლება გაგრძელდეს იმუნ გადატანის შემდეგ აქტიური დაცვა ხელმეორე ინფექციებისგან. ამიტომ ეს ძალიან სახიბათო პროცესია, როდესაც გრძელდება პანდემია და ფაქტია, რომ გრძელდება, ჩვენ არ ვართ დარწმუნებული იმაში, რომ 2-3 თვეში ახალი მუტაცია არ გამოჩნდება, რომლისთვისაც ომიკრონით გადატანილი იმუნიტეტი იქნება უკვე არასაკმარისი. როგორც ახლა ვსაუბრობ, დელტა ვარიანტით გადატანილი და მიღებული იმუნიტეტი არ არის საკმარისი ომიკრონის ძინამდე რეინფიცირების შემთხვევაში დელტას დროსაც გვაქვს. ამიტომ ძალიან სახიფათო თამაში ესა და დარწმუნება იმაში, რომ ბუნებრივი გზით მიღებული იმუნიტეტი მოქცევის შესაძლებლობას პოპულაციური იმუნიტეტის შექმნა შესაძლებელია, მაგრამ რისკებთან დაკავშირებულია. არ უნდა დაგავიტეს, რომ ომიკრონი არ უნდა განვიხილოთ როგორც სრულად უსაფრთხო და როგორც გაციების მსგავსი დაავადება. მოსახლეობის გარკვეული ჯგუფებისთვის, მცირე ასაკის ბავშვები, ორსულები, 65-ით გადაცილებული მოსახლეობა, მათთვის ომიკრონი სერიოზულ უსაფრთხოს წარმოადგენს, ვინაიდან რისკის ჯგუფებში მას შეიძლება გამოიწვიოს როგორც გართულება, ისე ძიმე შემთხვევები და სამომავლო მოთავსების აუცილებლობა. ამიტომ ახალგაზრდა რაციონალური შუალედი უნდა იყოს შერჩეული, თუმცა ჩვენ ამის შესაძლებლობა არ აქვს. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ 1,200,000 ორჯერადად ვაქცინირებული ადამიანი 3,700,000 მოსახლეობის ქვეყნისთვის ძალიან დაბალი ციფრია და ამ ხრივ ჩვენ რა თქმა უნდა არაფერი სადრაგა ხო არ აქვს. იმედია გაიზრდება. დიდი მადლობა ბატონო ივანე საინტერესო საუბრისთვის და ჩართვისთვის. მე დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებთ. პრო იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელი პროფესორი ივანე ჩხაიძე იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი ვაგრძელებთ გაცემის პირველი ნაწილის თემას. თვალის ერთ-ერთი გავრცელებული დაავადება გლაუკომა არის ჩვენი სასაუბრო თემა, რომელსაც პირველ გაცემის პირველ სტუმართან გავაგრძელებთ. ბატონო კახა, ბუნებრივია პრაქტიკულად შეიძლება კავშირი არ არსებობს ომიკრონსა და თვალის დაავადებებს მათ შორის გლაუკომას შორის, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული კვლევები არსებობს, რომ ამ შემთხვევაში იწყება თვალთან დაკავშირებული სიმპტომებითაც ეს კვლევებიც არსებობს. მაინც ამ თემაზე ჩვენ შემდეგ გააცემებს დაუთოთ, ბუნებრივია. მე ისევ გლაუკომის თემასო დაუბრუნდეთ, ძალიან საინტერესო საკითხია კურნალობაზე შევწყვეტეთ ბოლოს საუბარი. აი კურნალობასთან დაკავშირებით როგორია დღეს თანამედროვე მიდგომა? აი დიაგნოსტიკის ნაწილზე თქვენ ისაუბრეთ, რომ ბევრი რამ შეიცვალა, ტექნიკური აპარატურა, ის დიაგნოსტიკური მეთოდები, რომელიც ზუსტი დიაგნოზის საშუალებას გვაძლევს. აი კურნალობის თვალსაზრისით რა არის სიახლე? კურნალობის ეფექტურობა ხშირად დამოკიდებულია გამოკვლევების სიზუსტესთან. ექიმი უნდა იცოდეს ზუსტად გლაუკომის როგორ რომელ სტადიასთან აქვს საქმე, როგორ ფორმასთან აქვს საქმე, რისგან არის ეს გამოწვეული. ამიტომ კურნალობა შესაბამისია და მინდა გითხრათ, რომ თანამედროვე მედიკამენტები საკმაოდ ეფექტიანია, საკმაოდ მრავალფეროვანია არჩევანი და ძალიან ხშირად გვიწევს კომბინაციები სხვადასხვა პრეპარატების შეწყვილება, რომ მივიღოთ სასურველი ეფექტი. ზოგ შემთხვევაში თუ პაციენტის თვალში დაწნევა, ეგრეთ წოდებული თვალში დაწნევა ნორმის ფარგლებშია და ეს ნორმაც უნდა დავადგინოთ. ზოგისთვის უფრო ცოტა მაღალია ნორმა, ზოგისთვის უფრო დაბალია. თუ დავადგინეთ ჩვენ ამა თუ იმ პაციენტის თვალში დაწნევა, რომელია თვალში დაწნევა მისთვის ნორმა, შესაბამისად უნიშნავთ მკურნალობას და თუ ღებულობთ აი ამ სასურველ წნევას, მაშინ ტოვებთ ამ კურნალობის ქვეშ პაციენტს და ვიბარებთ პერიოდულად. მაინც ჯობია, რომ საოპერაციო არ გახდეს პაციენტი რა, მოდი ასე ვთქვა პირდაპირ, იმიტომ რომ
წვეთი შეწვეთებას რა უნდა ხანდახან მხოლოდ ერთი წვეთი შეიძლება ამ ყოველთვის მიღწევა 24 საათში ერთხელ ერთი წვეთი შეწვეთებას წინ რა უდგას ან დაუშვათ საღამოს იწვეთებს ორ სხვადასხვა პრეპარატს დილის ერთს აი ეს არის თითქმის მაქსიმუმი ანუ ეს არის პაციენტის დახმარება საუბრზე დაწყში თქვენ საუბრობთ ეს არის დაავადება რომელიც არამარტო ექიმზე არამედ პაციენტზეც არის დამოკიდებული დარწმუნებული ვარ როგორც ბევრი დაავადების შემთხვევაში აქაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალიმენტური ფაქტორი ანუ კვების ფაქტორი ამაზეც მინდა გითხოთ არსებობს თუ არა საკვები პროდუქტი რომელიც ხელს უწყობს რომ დაავადების განვითარება სწრაფად არ მოხდეს ანუ თვალის წვეთების გარდა კვების რაციონის განსაზღვრა შეცვლა ახდენს თუ არა გავლენას დაავადების მიმდინარეობას მოდი მე პირიქით გეტყვით მაშინ რომელი საკვები არ ვარგა და არ შეიძლება აი ეს არის აი ეს კითხვა მიგი მაღალ ალკოჰოლური სასმელები მე არა მაგ არანაირი წინააღმდეგი არ ვარ ქართული ტრადიციული სასმელის მაგალითად ჭაჭის მაგრამ აი მაღალ გრადუსიანი სასმელების დიდი რაოდენობით მიღება პირდაპირ იწვევს მხედველობის ნერვის ატროფიას და გლაუკომის მთავარი სამიზნეც მხედველობის ნერვია იმ ნერვის ატროფიას იწვევს და ეს ნერვი არ არის უსასრულო მისი ბოჭკოების რაოდენობა. ადრე თუ გვიან ამ ბოჭკოების კვდომით ჩვენ ვღებულობთ მხედველობის ველის შევიწროებას და საბოლოო მხედველობის გაქრობას. მე ჩემს პაციენტებს ვეუბნები, რომ წარმოიდგინოთ, აი მხედველობის ნერვი არის ბევრი ბოჭკოსგან შემდგარი ერთი ზონარი, რომლის ბოჭკოები სათითაოდ კვდება მაღალი წნევის გამო, მაღალი დიდი რაოდენობის სპირტიანი სასმელების მიღების გამო და ეს არის უსასრულო თითოეულ ბოჭკოს. ეს არის უსასრულო. საბოლოო ჯამში ბოლო ბოჭკოს გარდაიცვლება, მოკვდება, გახმება და როგორც გამხმარხეს, რამდენიც არ უნდა დაუცხად წყალი, ისე იმ ჩვენ გამხმარ ნერვს რამდენი წვეთიც არ ჩავაწვეთოთ, ხედულობა ჩვენ უკვე აღარ დაგვებრუნდება, აღარ აღდგება. აი ამიტომ უნდა ვთქვათ, ის რაც არ ვარგა გავიგეთ და რაც აზიანებს. ის არ ვარგა. თამბაქო პირდაპირ ეს არის ნეიროტოქსიური შხამია, თამბახოს შემავალი ნიკოტინი. და ასევე ალბათ დიდი რაოდენობით საკვების მიღება, დიდი რაოდენობით ცხიმიანი საკვების მიღება, ყველაფერი ის რაც აუარესებს კაპილარული სისხლის მიმოქცევას, ის აუარესებს ჩვენს მხედველობას. კლიან ზოგადად და ამ დაავადებებში დიაბეტიც შედის. რა პროდუქტი უნდა ჩართოს კვების რაციონში? იმ ადამიანს, ვისაც დაუსვეს უკვე საწყისი სტადიის დიაგნოზი თუნდაც და წვეთების გარდა უნდა რო კიდევ კვების რაციონით შეცვალოს. ხო, ეს ალბათ უფრო დიეტოლოგების და ენდოკრინოლოგებისთვის უფრო კარგი შეკითხვაა, მაგრამ მეც რაღაც ამ თემასთან ახლოს ვარ, გეტყვით რომ ალბათ ბოსტნეული დიდი რაოდენობით ხილი და საერთოდ რაციონალური კვება არ არის კარგი ერთი და იგივე საკვების მიღება ყოველთვის შერეული საკვები ყოველთვის კარგია ნებისმიერი ორგანოს ფუნქციონირების. ევოლუციურად ესე ჩამოყალიბდა ჩვენი ორგანიზმის საბინიეროთ რომ მისთვის აუცილებელია მრავალფეროვნება. ცოტა ბოსტნეული, ცოტათი ხილი, მაგრამ არა წვენი, არა შაქრიანი სასმელები, არა აი რაღაც დიდი რაოდენობით ალკოჰოლი და ასე შემდეგ. და საუბრის სასრულისკენ ბატონო ხა საინტერესო ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ცხოვრება გლაუკომის ოპერაციის შემდეგ, ვიცით რომ წვეთი იქნება თუ ოპერაციული ჩარევა, დღეს თანამედროვე მედიცინა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მდგომარეობა გავაუმჯობესოთ და პროცესის მართვის საშუალება არსებობს დღეს ამ ტექნოლოგიური მიღწევების პირობებში. როგორია ცხოვრება გლაუკომის ოპერაციის შემდეგ? რა არ შეიძლება, რა შეიძლება, რამდენად რთულია და ეს ალბათ საინტერესოა იმ ადამიანებს, ვისაც ეუბნებიან, რომ თვალზე არის აუცილებელი ოპერაციის ჩატარება, არის თუ არა ეს ესეთი რთული ოპერაცია? ოპერაცია ქირურგისთვის როგორია ეს ქირურგს დაუტოვოთ, ასე ვთქვათ, და პაციენტისთვის არ არის რთული ოპერაცია, არის ამბულატორიული, დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში გრძელდება, გააჩნია რომელ მეთოდს ამოიჩევ და გლაუკომის ოპერაციის შემდგომ ცხოვრება დაახლოებით ოპერაციიდან ორ კვირაში 20 დღეში ჩვეულებრივ რეჟიმში ბრუნდება და არანაირ განსაკუთრებულ რეჟიმს არ მოითხოვს. ოღონ თავარი რაც უნდა ვიცოდეთ, ეს არის რომ ოპერაციის აი ექიმთან მისვლამდე არსებული მხედველობის შენარჩუნება ხდება წვეთების მეშვეობითაც და ოპერაციის შემდეგაც. ანუ ჩვენ სამწუხაროდ კატარაქტისგან განსხვავებით, გლაუკომის ოპერაციის შემდეგ თუ გლაუკომის მკურნალობის შემდეგ ჩვენ პაციენტს მხედველობას ვერ უუმჯობესებთ. მცირე შემთხვევების გარდა თუ არ არის ახლა ძალიან მაღალი წნევა შეშუპებული რქოვანა და
აი ამ სიმპტომებს რომ მოვხსნით, ხედულობა უმჯობესდება, მაგრამ ხედულობის ნერვის დაზიანების გამო დაკლებული ხედულობის მომატება ოპერაციის შემდეგ არ ხდება. ან კურნალობის დანიშნვის მერე ხედულობა. მაგრამ როარ გაუარესებს მდგომარეობა ხედულობის შენარჩუნებისთვის ვიუძვით. აი ეს არის მთავარი, რაც პაციენტმა უნდა იცოდეს. მაინც ხშირად ოპერაციის შემდეგ ბევრჯერ ვაფრთხილებ პაციენტს ვეუბნებ, მაგრამ ხშირად მაინც მეკითხებიან, ნუ ადამიანური ის არის, რა ქვია, სისუსტეა მაინც. აი რატომ არ მომემატა ექიმო ხედულობა, რატომ ვერ ხედავ მაინც კარგად? მანამდეც ვაფრთხილებდით, შემდეგაც ვეუბნებით და ვაფრთხილებ, მაგრამ ეს არის მთავარი გლავკომის კურნალობაში და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ნადრევი. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ინფორმირებულობისთვის არსებობა, რომ ადრემივით ეს ადამიანი რომ არსებული მდგომარეობა მაინც შენარჩუნდეს. რაღაცას თუ შეამჩნია, აი სინათლის შუქს უყურებ და ცისარტყელას ფერებს ხედავ. ან რაღაც ოდნავ დაბინდულიაც ამ თვალში მხედველობა. ნუ გადადებთ მაგას 3 და 5 თვით და 6 თვით. მოდით ბატონო, ჩვენთან არის შესაძლებლობა საქართველოში რომ დღეს დაგეგმეთ და სადღაც ძალიან მარტივად ამბობთ. მიხვიდე ან 2 დღეში ან 3 დღეში მიხვიდე ექიმთან. ამიტომ ეს საერთოდ ასე რომ დროული ვიზიტი. დიდი მადლობა ბატონო, გახ საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი ამ ნაწილის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე დაგემშვიდობებით მაყურებელს კი მოუწოდებ რომ გაითვალისწინოს ის თავარი მიზანი ამ იანვართან დაკავშირებული გლავკომის შესახებ ინფორმირებულობისთვის. ეს ნებისმიერი სიმპტომი რომელზეც ბატონი გახა საუბრობდა არის მნიშვნელოვანი ტრიგერი, რის გამოც უნდა მიხვიდეთ ექიმთან და ჩაიტაროთ მინიმალური გამოკვლევა, იმიტომ რომ ამით შეიძლება თავიდან აიცილოთ ბევრი სხვა პრობლემა. დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ ბატონო გახა. ჩვენ შეკითხვებს ოფთალმოლოგი გახა შარაშიძე პასუხობდა. ეხლა კი ჩვენი შემდეგი თემა. სტატისტიკის მიხედვით საქართველოში ქალთა პოპულაციაში ყველაზე გავრცელებულ ონკოლოგიურ დაავადებებს შორის საშუალოსნოს ხელისკიბო ხუთეულში ხვდება, თუმცა საბედნიეროდ დროული აღმოჩენის შემთხვევაში მისი მკურნალობა ეფექტურად ხდება. ვნახოთ ამ თემაზე მომზადებული ვიდეო, რომლის შემდეგ მომდევნო სტუმარი ჩაგვერთვება და საინტერესო კითხვებს უპასუხებს. საშვილოსნოს ყელის კიბო ქალებში მეორე ყველაზე გავრცელებული კიბოა. დაავადება ჩვეულებრივ საშვილოსნოს ზედაპირზე იწყება, თუმცა რეგულარული ვაგინალური შემოწმების მეშვეობით შეიძლება დიაგნოზი დროულად მოხდეს, რადგან მისი პროგრესი ძალიან ნელია. კიბოს სიმპტომები ხშირ შემთხვევაში არ არის აშკარა, თუმცა არსებობს გარკვეული გამაფრთხილებელი ნიშნები, რომლებიც შესაძლოა მისი გამოვლენის გასაღები იყოს. უეცრად წონის დაკარგვა, დიეტისა და ვარჯიშის გარეშე ეს სიმპტომი შეიძლება გამოწვეული იყოს მრავალი ფაქტორით. როგორც ჩანს პაციენტებში, რომლებსაც აქვთ საშვილოსნოს ყელის კიბო, ეს ხდება მადის დაკარგვისა და კვების ხარვეზების გამო. საშვილოსნოს ყელის კიბოთი დაავადებულ პაციენტებში შეიმჩნევა ანთება ქვედა მუცლის არეში და ფეხებსა და ქვედა კიდურებში. ეს იმიტომ, რომ ეს დაავადება გავლენას ახდენს სისხლძარღვებზე. ხშირი ციستიტის მქონე ქალებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს პრობლემა შეიძლება დაკავშირებული იყოს საშვილოსნოს ყელის კიბოსთან, მიუხედავად იმისა, რომ ეს იშვიათია, მაგრამ ეს სიმპტომი ზოგჯერ საშვილოსნოს ყელის კიბოსგანაცაა გამოწვეული. კიბოს განვითარების მიზეზი შესაძლოა იყოს დათრგუნული იმუნური სისტემა, მშობიარობა ძალიან ახალგაზრდა ასაკში, მრავალშვილიანობა, ჩასახვის საწინააღმდეგო აბების გრძელვადიანი გამოყენება. საშვილოსნოს ყელის კიბოს გამოვლენა შესაძლოა ბიოფსიით, საშვილოსნოს ყელის სკრინინგული ტესტით ან მენჯის ღრუს ორგანოების გამოკვლევით. უსაფრთხო სექსი, ჯანსაღი ცხოვრების წესი, უარის თქმა თამბაქოზე საშვილოსნოს ყელის კიბოს განვითარების რისკს ამცირებს. ასევე საშვილოსნოს ყელის სკრინინგი საშვილოსნოს ყელის კიბოს თავიდან აცილების საუკეთესო საშუალებაა. ჩვენი შემდეგი სტუმარია მეან გინეკოლოგი ეკალეჟავა. მოგესალმებით ქალბატონო, ეგა დიდი მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით. იანვარი არის საშვილოსნოს ყელის კიბოს ცნობადობის ამაღლების თვე. რამდენი დიდი პრობლემა არის საქართველოში ეს დაავადება და როგორია დაახლოებით სტატისტიკა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა აღვნიშნო, რომ ვისაუბრო საშვილოსნოს ყელის კიბოზე. ერთ-ერთი გავრცელებული დაავადება, როგორც თქვენ აღნიშნეთ და სიუჟეტში აღნიშნეს ქალთა შორის, საქართველოში მეორე ადგილს იკავებს ძუძუს კიბოს შემდეგ, მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა და ასე ვთქვათ, წამყვანი ადგილი უკავია ყველა დიაგნოსტირებულ სიმსივნეებს შორის. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს დაავადება ძალიან ნელა მიმდინარეობს და ეს დაზიანებული უჯრედი, რომ კიბოს უჯრედად გარდაიქმნა, სადღაც 10-დან 15 წლამდე არის საჭირო.
აი ამ დროს სკრინინგულად თავისუფლად შესაძლებელია მოხდეს გამოვლენა ამ დაავადების მისი მკურნალობა და თავიდან აცილება იმ დიაგნოზის, რასაც საშულოსნოს ყელის კიბოქვია. თუმცა ყველაფერი იწყება ბუნებრივია სიმპტომებით. აი რა სიმპტომებით ხასიათდება ზოგადად საშულოსნოს ყელის კიბოქვია, დაავადების ადრეულ სტადიაზე გამოხატულია თუ არა ეს ნიშნები იმისათვის, რომ ეფექტურად მოხდეს მისი მკურნალობა. რა თქმა უნდა, როგორც ყველა დაავადებას, აბსოლუტურად როგორც ყველა დაავადებას, საშულოსნოს ყელის კიბოსაც გააჩნია რაღაც თავისებური სიმპტომები, რაზეც ქაბატონმა აუცილებლად უნდა გაამახვილონ ყურადღება. არის სიმპტომები, რომელიც ასე ვთქვათ, იძლევა ორგანიზმი მინიშნებას. სამწუხარო ზოგიერთი ქალბატონი ან არიჩნევს ამ სიმპტომს, ან ამჩნევს თვითონ, მაგრამ თვითონ არ უნდა ამისი აღიარება, რომ რაღაც დაავადება სჭირს. არის ზოგადი, ასე ვთქვათ, ზოგადი სიმპტომები, როდესაც გვაქვს წონაში კლება, როგორც აღნიშნეთ, არის მადის დაქვეითება, ანუ ეს არ არის დამოკიდებული დაუშვათ იქ რაღაც დიეტასთან, როგორც ზემოთ თქვით, ვარჯიშზე და ასე შემდეგ. არის ოფლიანობა, სისუსტე, ადვილად დაღლა, ფეციფერმქთალე კანის, კანის სიმშრალე და ასე შემდეგ. მაგრამ არის ასე სპეციფიური ნიშნები, სიმპტომები, ასე ვთქვათ, ამ დაავადების, როგორიც არის მაგალითად სიკვთავშორისი სისხლიანი გამონადენი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არის მენსტრუალური ციკლის დარღვა, უბრალოდ ქალბატონებს ჩვენ ხვდებით ექიმები, თორე ქალბატონებს გონიათ, რომ ციკლი დაერღვა. როდესაც რეგულარული ციკლის ფონზე ციკვთავშორისი თუნდაც ერთდღიანი სისხლიანი გამონადენია, რა თქმა უნდა, უნდა მიმართონ ექიმს. ასევე არის კონტაქტის დროს, სქესობრივი კონტაქტის დროს სისხლიანი გამონადენი, ესეც ერთ-ერთი სიმპტომია, რომელიც არ უნდა იყოს საერთოდ, ხო? ეს გვაძლევს იმის საშუალებას, ეს სიმპტომები, რომ ეფექტურად მოხდეს ჩარევა სამკურნალო, ანუ ადრეული სტადიისთვის დამახასიათებელი სიმპტომებია. ანუ რაც არის ნორმიდან გადახრა, ანუ ვიცით, რომ ციკლი არის რეგულარული და არ უნდა იყოს თუნდაც ერთდღიანი, ნახევარდღიანი სისხლიანი გამონადენი. არც აქტის დროს არ უნდა იყოს სისხლიანი გამონადენი. არ უნდა იყოს მუდმივად, მაგალითად, მუცლის ქვედაში ტკივილი, წელის ტკივილი. ანუ ყველაფერს აქვს თავის ახსნა. მე ყოველთვის ვამბობ თქვენთან ჩართვაში და ზოგადად პაციენტთან ურთიერთობაში, რომ ყოველთვის იძლევა ორგანიზმი რაღაც მინიშნებას და თუ გულისყურით, ასე ვთქვათ, მოусმენთ ჩვენ ორგანიზმს, ყოველთვის შეიძლება საკუთარი თავის შველა ძალიან ადრეულ ეტაპზე. აი სწორედ ამიტომ არის ინფორმირებულობის თვე და მისი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაციის მიწოდება მოხდეს ადამიანებისთვის და სწორი ინფორმაციის მიწოდება იმისათვის, რომ რეალურად აი ეს სიმპტომები აღმოაჩინონ და მივიდნენ ექიმთან დროულად. ეხლა რა შეიძლება ყელის საშუალოსნოს ყელის გამომწვევ კიბოს გამომწვევ მიზეზებზე. არის თუ არა ამ შემთხვევაში დამნაშავე პაპილომა ვირუსი? ვიცით, რომ როდესაც ბიოლოგიურ ფაქტორზე საუბრობენ ონკოლოგიური დაავადების გამომწვევის, ამ შემთხვევაში ყოველთვის გულისხმობენ პაპილომა ვირუსს გარდა სხვა ვირუსებისა. აი პაპილომა ვირუსთან მიმართებაში როგორია პოზიცია, არის თუ არა ეს მთავარი გამომწვევი? მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ არის თითქმის 90-99% თითქმის პაპილომა. ძალიან მაღალი რიცხვი, ციფრი. მაღალი რიცხვი არის, მაგრამ გეტყვით კიდევ სხვა ფაქტორებსაც, ანუ სხვა ფაქტორებს, რაც გულისხმობ, როგორ გითხრათ, ანუ 99% ეს პაპილომა ვირუსი, მაგრამ არის სხვა თანდევი ფაქტორებიც, რომელიც ასევე ხელს უწყობენ ამ დაავადების განვითარებას. ეტიოლოგია, როგორც ასეთი, ზოგადად არც ერთი კიბოს დაავადების არ არის შესწავლილი და რაღაც კონკრეტული ნიშა, რომ აი ამან გამოიწვია ონკოლოგიური დაავადება, პოლიეტიოლოგიური ფაქტორია, ამაზე ხშირად ჩვენს გარშემოში გვისაუბრია. ეს ის შემთხვევა არის, როდესაც აი თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 90%-ზე მეტი სწორედ პაპილომა ვირუსულ ინფექციას უჭირავს და ეს ონკოგენური ქვეტიპი მე-16-მე-18 ქვეტიპი იწვევს ამ ყველაფერს, მაგრამ კიდევ აღვნიშნავ, რომ სკრინინგის შემთხვევაში ესეც დაძლევადია, ესეც ამის დაძლევა შეიძლება მკურნალობას და თავიდან აცილება ამ დაავადებას. აი სკრინინგი ახსენეთ,
და ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელი, რომლისთვისაც ხშირ შემთხვევაში ცნობილია პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე. აი, რას გვეტყვით ამ თემაზე, რამდენად პოპულარულია და რა საკიდან შეიძლება გოგონების აცრა, იმიტომ რომ ეს შეკითხვა ბემშობელს უჩნდება, როდესაც გააწყვეტილებას, ანუ ხშირ შემთხვევაში გააწყვეტილებას ვერ ღებულობენ, გარკვეულ წინათში ეს ფაქტორიც არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ახალი ტიპის ახალი ვაქცინაცია, სულ რაც რამდენიმე წელია, რაც დაინერგა ჩვენს ქვეყანაშიც და მსოფლიოშიც, და ხშირ შემთხვევაში უჭირთ მისვლა, მაგრამ ვიცით, რომ ნებისმიერი აცრა იცავს დაავადებისგან. ეს აცრა რამდენად იცავს საშვილოსნოს ხელის კიბოსგან, რამდენად დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით, ან თუ ვიტყვით მაგალითად შეერთებულ შტატების მაგალითზე, გეტყვით, რომ აქ ფაქტიურად დაძლეული არის ეს პრობლემა ვაქცინაციით. რა თქმა უნდა მოხდეს ვაქცინირება, ეს ხდება 9-დან 11 წლის ასაკის გოგონებში, ორ ეტაპად მიმდინარე არის ეს ვაქცინაცია, პირველი ეტაპის შემდეგ, ანუ პირველი ვაქცინაციის შემდეგ, სადღაც 6-დან 12 თვის შუალედში ხდება მეორადად, ესე იგი მეორე ვაქცინაცია, და გოგონები უკვე როცა გაიზრდებიან და დაიწყებენ ფესობრივი ცხოვრებას, რა თქმა უნდა, უკვე დაცულები იქნებიან ამ დაავადებისაგან. იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენთანაც დადგება ის დრო, როდესაც ეს დაავადება არ დაიკავებს წამყვან პოზიციას დაუშვათ ონკოლოგიურ დაავადებებს შორის, და ეს თაობა, რომელიც გაიზრდება, ვაქცინირებული თაობა, ასე ვთქვათ, გადავინაცვლებთ ბოლო ეტაპებზე, დაუშვათ ეს დაავადება, ონკოლოგიური დაავადება გადაინაცვლებთ. საკმაოდ საგანგაშო ციფრებია, მაშინ ერთად სოფლიოში არ შედის, ანუ ესე ვთქვათ, მეოთხე ადგილზეა ჩვენს ქვეყანაში, ეს მეორე ადგილზეა, და ეს მიუთითებს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვაქცინაცია, არა მარტო პაპილომავირუსის შემთხვევაში, არამედ ნებისმიერი ვირუსული ინფექციის შემთხვევაში. ვაქცინაცია არის მთავარი იარაღი, რაც უნდა ბევრის ამის საწინააღმდეგო არგუმენტი არსებობდეს. ვაქცინაცია დღეს არის მთავარი იარაღი ინფექციურ დაავადებებთან საბრძოლოდ და ამან გადაარჩინა ბევრი სხვა დაავადებისგან. და დაუბრუნდებით ისევ თემას, დიაგნოსტირების შემთხვევაში როგორი არის მკურნალობა? ანუ თუ ამნიშნებს მიაქცევს ადამიანის ყურადღებას, ქალბატონის ყურადღებას, რამდენად ეფექტურად შეიძლება 100%-ით განკურნება, როდესაც კიბოზებს საუბრობ ზოგადად? ესე იგი, ნუ დაავადების პრევენციის ორი მეთოდი და როგორც აღვნიშნეთ, ერთ-ერთი არის ეს სკრინინგი, ხო? როგორც აღვნიშნეთ, ანუ ეს არის პაპ ტესტი, კოლპოსკოპია, ბიოპსია ჩვენებით თუ არის ეს, და ადრეულ ეტაპზე ხდება, ანუ ციტოლოგიური კვლევა ხდება და ადრეულ ეტაპზე ხდება ამ დაზიანებული კერის, ანუ საშვილოსნოს წელის ზედაპირიდან და არხიდან ხდება ნიმუშის აღება, შემდეგ ხდება მიკროსკოპიულად მისი დათვალიერება, ხდება დაზიანებული უჯრედები, კერები თუ არის მისი გამოვლენა. სასურველია, რომ ამ დროს ბიოპსიაც გაკეთდეს, უფრო გაფართოებული ანალიზია, ინიშნება მკურნალობა და რა თქმა უნდა ექვემდებარება. მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დიდი ბოდიში სულ ამბობ ამას, რომ ჩვენთან არ არის ის კულტურა, რომ წელიწადში ორჯერ მაინც, ნუ ერთხელ მაინც მიმართოს ქალბატონებმა გინეკოლოგს, ჩაიტარონ ეს პრევენციული, თუნდაც უსიმპტომოდ, ჩვენ ხომ თქვით, აღნიშნეთ ზემოთ, რომ მიდის უსიმპტომოდ, ნუ დაელოდებიან იმას, რომ ჩივილი გაჩდება. აი, ჩივილის გარეშე უნდა მივიდეს ქალბატონი გინეკოლოგთან, ჩაიტაროს ეს მკურნალობა და თავიდან აიცილებს ამ დაავადებას. მაგრამ თუ უკვე დადგინდა, თუ უკვე, ასე ვთქვათ, დაისვა დიაგნოზი სამწუხაროდ საშვილოსნოს ხელის კიბო, ნუ რამოდენიმე გზა არსებობს ამის მკურნალობის. ერთ-ერთი არის იქიდან გამომდინარე, რომ გვიან მოგმართავენ, უკვე ვიწევს ინსტიტუ, ანუ ესე იგი მკურნალობა, ეს რას გულისხმობს, რომ ხდება ტოტალურად საშვილოსნოს და დანამატების ექსტირპაცია, საშვილოსნოს ექსტირპაცია, მაგრამ ყოველთვის ექიმი ითვალისწინებს ასაკს, პაციენტის ასაკს, თუ არის რეპროდუქციული ასაკის და მომავალში მაინც სურვილი აქვს, რომ იყოლიოს შვილი, ასე ვთქვათ, კეთდება საშვილოსნოს წელის კონიზაცია. აი, სწორედ ეს მძიმე სცენარი რო არ დადგეს, ამიტომ მნიშვნელოვანია რეგულარული გამოკვლევები, არა მარტო საშვილოსნოს წელის კიბოს შემთხვევაში, არამედ ზოგადად ნებისმიერი სხვა დაავადების შემთხვევაში. დიდი მადლობა ქალბატონ ეკა საინტერესო ჩართვისთვის, ჩვენი გადაცემისთვის ნაკუთვლი დრო ამოიწურა, მე გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხოს მე ან გინეკოლოგი ეკა ლეჟავა პასუხობდა, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვდა. ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრაზე გემშვიდობებით. Thank you.